და ახლა უნდა გაგაცნოთ ბიჭი, რომელიც ასევე ქართულ საქმეს აკეთებს. ის ცეკვავს. არაპროფესიონალური კამერით გადაღებული ოსური ცეკვის ნაწყვეტი, რომელსაც რეზიტა ლახაძე ასრულებს, სოციალურ ქსელებში 900,000-ზე მეტმა ადამიანმა ნახა. ჩვენი ჟურნალისტი რატი ჯიჭონაია რეზის გასაცნობად ანსამბლ თოლიგეს ეწვია. აუცილებლად დაელოდეთ სიუჟეტის ფინალს და ნახეთ, როგორია რეზიტა ლახაძის ოსური პოსტალიონის უკვე პროფესიონალური კამერის ობიექტივში. და აქვე გაცნობებთ, რომ ცეკვა ოსურის სრული ვერსია, რომელიც პოსტალიონის პროფესიონალურმა კამერებმა გადაიღო, ჩვენს Facebook გვერდზე დაიდება. აკრიფეთ Facebook-ზე პოსტალიონი, შემოდით, იხილეთ ვიდეო, არა მარტო ვიდეო და დალაიკეთ ჩვენი გვერდი. მოიწონეთ, რა თქმა უნდა, ჩვენი გვერდი. მოდით კი ახლა ნახოთ უკვე რატი ჩვენაია სიუჟეტი. ცერებზე შემდგარი ბიჭუნა საზოგადოებამ სოციალური ქსელით სულ ცოტა ხნის წინ გაიცნო. რეზიტა ლახაძის მიერ შესრულებული ოსური Facebook-ზე 100,000-ობით ადამიანმა ნახა. მოიწონა და წარმატებული მომავალი უწინასწარმეტყველა. 8 წლის რეზი მეათე საჯარო სკოლის მეორე კლასის მოსწავლეა, თანაც წარჩინებული. მისი საყვარელი საგანი მათემატიკაა და ყველაზე მეტი ყოჩაღები სწორედ აქ უწერია. ვიდეო ნანახი მაქვს და მიხარია, რომ ჩემი მოსწავლეა, თუნდაც უკვე მეორე წელია მე რეზის მასწავლებელი ვარ და ვამაყობ ამით, ნამდვილად რომ ასეთი მოსწავლე მყავს კლასში. ანსამბლ თოლიგეში 5 წლიდან ცეკვავს. ცურვით გატაცებულს ქართულ ცეკვებზე სიარული ბებია მურჩია. რეზი თავიდან უარზე იყო, ბოლოს ბებოს მაინც დათანხმდა. შემდეგ იყო უამრავი რეპეტიცია, კონცერტები და საბოლოოდ დიდი პოპულარობა. ცერებზე დგომა არ უჭირს, უყვარს როდესაც სცენაზე დგას და საყვარელ საქმეს აკეთებს. ამ დროს სულ სხვა სამყარო შეინაცვლებს. რეზი დღესაც იხსენებს, როდესაც სოციალურ ქსელში გავრცელებული ვიდეო გადაუღეს. ეს ვიდეო შეკვეთილში გადავიღეთ და ზღვაზე რომ გავდიოდით ხოლმე, ბევრი ხანი არ ჩავდიოდით წყალში და ხანდახან ტოვებდით ხოლმე, რომ ჩავსულიყავით და დაგვეწვა ზურგები. მე მაგიტო ვიყავით, გახდილენ ჩემი მამიდაშვილის მამა ჩამოვიდა. უცხოეთში იყო და იქ ნახეს ვიდეოები. ერთმა გოგომ დადო, რო გამოვედი მომილოცეს, რა მაგარი ხარო და ესეთი რაღაცები. ქორეოგრაფები დავით ფრიდონიშვილი, დიანა ბლიაძე და ლადო მაჭავარიანი რეზიტა ლახაძის მონაცემებით თავიდანვე მოიხიბნენ. მასში მოცეკვავისთვის აუცილებელი ყველა ნიშანთვისება აღმოაჩინეს და ზუსტად 2 წელიწადში ანსამბლში წაიყვანეს. რეზი საერთოდ სხვა განზომილებაა, შემიძლია რეზისე ვილაპარაკო დაუსრულებლად და საერთოდ არ გავჩერდე. რეზი იყო 5 წლის რომ მოგვიყვანეს. შევხედეთ, წყობა ფანტასტიკური აქვს, ანუ მოცეკვავეს უნდა ქონდეს პატარა თავი, მხრები, ეს ყველაფერი ძალიან ზომიერად განვითარებული, გრძელი წვივებით და ძალიან პატარა. და როდესაც დადგა ძელთან, ეს დღე არ დამავიწყდება, რომ დავიწყეთ აწერები, ანუ რელევების კეთება და უბრალოდ გავხედე ბავშვს და ცერზე რომ დგებოდა, ანუ ცერზე არა, ნახევარ ცერზე რომ დგებოდა. დავიშოკეთ მე ჩემი მეუღლე, იმიტომ რომ ქონდა ფანტასტიკური ტერფი. დაიღლო ხოლმე და ისა უნდა ვეცდები ხოლმე, რომ არ უყურო მაყურებელს და იმის ტაჩის ხმა არ მივაქციო და რომ ყურია ხოლმე, იმას არ მივაქციო ყურადღება. იმიტომ რომ დავივნები. რეზი ცეკვისთვის თავისთანებებას არ აპირებს. დიდი რომ გაიზრდება, უნდა რომ ქორეოგრაფი გამოვიდეს, დედამიწა შემოიაროს და ბავშვებს ქართული ცეკვა ასწავლოს. მანამდე კი ოსურს, რომლითაც ის საზოგადოებამ გაიცნო, ექსკლუზიურად პოსტივის დილის კამერების წინ კიდევ ერთხელ ცეკვავს.